და ამას მერე ცალკე წარე ძალიან გემრიელი რაღაცაა და ეს გავმართვი. ახლა ეს ყველაფერი ერთმანეთში ავურიოთ, რომ ყველგან მივიდეს. კარაქი ხედავ ბატონო დავით, რა მოვიდა? რა? კი. გაქრა. ბაბუ. ეს კარგად უნდა ამოურიოთ, რომ ეს გავაღვივო ცეცხლი? არა, არა, რატო აკეთებ მაგას? გავაღვივო ცეცხლი. გითხარი რომ გააღვივე, კი? აი ესე. გაჩნდა. და მერე ეს უკვე გემოვნებით არის, აი ესეთი წითელი წიწაკა აიღეთ და ზემოდან მოვაყარეთ. ცოტა ისე დაუნდობლად მოვაყარეთ. აჰა. გავმართვი. დადი. და ეხლა ამას დაველოდოთ, დიდი ხანი აღარ უნდა. აჰა. მომეცი ეგ სამსახური? ხანხვი ეხლა ისევ თეთრია რა, ახლო მოიტანე და აჩვენე, ხანხვი ისევ თეთრია. იმ მდგომარეობაში უნდა მივიდეს, რომ კარამელი უნდა გახდეს, ანუ დაკარამელიზდეს, თეთრი არ უნდა იყოს. მერე უნდა ამოვიღო და მუსიკა და ჩქარიტაში.